ეს ახლიდან გაშვებულის შესაძლებლობა ასე ეხმაურება ბრიტანეთის საელჩო საქართველოში ევროკავშირის მედიაციით გამართულ მოლაპარაკებებს, რომელიც კვლავ წარუმატებლად დასრულდა. საელჩოს განცხადებით, ჩაშლილი მოლაპარაკებები არის ხელიდან გაშვებულის შესაძლებლობა, რომელიც გააჭიანურებს საქართველოს პროგრესს და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესს. მიიჩნევენ, რომ მნიშვნელოვანია მეტი პროგრესი სასამართლო და საარჩევნო რეფორმების კუთხით. ბრიტანეთის საელჩო მოუწოდებს ყველა მხარეს გააგრძელონ მოლაპარაკებები, სანამ შეთანხმება ყველა საკითხზე არ შედგება.